is no any specific and we have is no opportunity to send for it. Thanks for organize the there guys from and under umbrella SNGP colonel this morning education courses relationship full opportunity full possibility this year to that will also be a step further how it will proceed. აღნიშნულ კურსის მნიშვნელობა გამოიხატება იმაში, რომ აქ მონაწილეობს სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები აზერბაიჯანიდან, მოლდოვიდან. შემდეგი ორი კვირის განმავლობაში აქ იქნება განხილული ნატოს ლოგისტიკის ტრანსფორმაციის საკითხები და მსმენელებს ექნებათ საშუალება, რომ გაეცნონ თანამედროვე ნატოს ლოგისტიკურ სისტემებს, რათა მომავალში საქართველოს შეარაღებული ძალებისთვის ეს იყოს დანერგილი და გამოყენებული პრაქტიკაში.